რეგიონს გამოაცოცხლებს უფრო საინტერესოს გახდის სხვა ბიზნეს წრეებისთვისაც, დასაქმებისთვის. ამას სოციალური მნიშვნელობაც აქვს, ეკონომიური განვითარების მნიშვნელობა აქვს რეგიონისთვის და მზად ვართ იმისთვის, რომ თქვენს გვერდში ვიდგეთ და ყველაფერი ის გავაკეთოთ, ყველაფერში ხელი შეგიძლიათ და მალე დავიწყოთ ამ პორტის შენობა. და ჟურნალისტებს გექნება ამის საშუალება. We are happy to be here. It goes directly to into the other way. It's the only viable location for a much-needed deep-sea port. The Annapolis port. First off, I'm very happy to be here on behalf of Conti. პირველ რიგში მადლობა მებრძოლებისთვის. ჩვენ შეხვედრა გქონდა დღეს როგორც ადგილობრივ მთავრობასთან, ისე სახელმწიფოს წარმომადგენლებთან. ძალიან კმაყოფილები ვართ ამ შეხვედრით. თვითონ კონტი ჯგუფის ანაკლის განვითარების კონსორციუმის ერთ-ერთი წევრის ან წარმომადგენლები მეტად და მეტად ჩამოდიან და ადგილსაც ვეცნობით უფრო და ძალიან კულტურასაც ასე ვთქვათ ძალიან კმაყოფილები არიან ყველაფრით და ასევე სამუშაოები უკვე დაწყებული გვაქვს. ეხლა არის დაწყებული გეზეშეს გარემოზე გავლენის შეფასების სამუშაოები კონკრეტულად და ჩვენი პორტი გვინდა რომ მაქსიმალურად ეკოლოგიურად მეგობრული იყოს და ეკოპორტების სიაში მოხვდეთ, რაც იქნება ძალიან დიდი მიღწევა ჩვენთვის და ეხლა კონკრეტულად ეხლა სამუშაოების მიმდინარეობს არის მიგრაციული ჩიტების თვლა, შეგვიძლია ჩვენ ექსპერტებს შევხვდეთ დღეს და ასევე დღევანდელ პრეზენტაციას ესწრებოდნენ ამერიკის სახელმწიფოს წარმომადგენლები საელჩოდანაც და თვითონ ამერიკიდან ჩამოსული. I think you'll see the economic impact in 3 different areas. რაც შეეხება განსახლებას ადამიანების სამუშაოები მიმდინარეობს, ჯგუფი არის შექმნილი ეკონომიკის სამინისტროს ხელშეკრულება დადებული Geographics ჯგუფთან. აბსოლუტურად ყველა ის ადამიანი, რომელიც ხდება იმ არეალში, რომელიც იქნება პორტით დაკავებული, არც ერთი არ დარჩება კომპენსაციის გარეშე, აბსოლუტურად სრული შესწავლა მიდის, ინვენტარიზაცია კეთება არა მარტო თვითონ სახლის და მიწის, იქვე განაშენიანება რო აქვს ხილის და იმების თითოეული ხეც კი ითვლება. რაც შეეხება დასაქმებას, პირველ ეტაპზე დასაქმება, თქვენ თვითონ ნახეთ, დღეს სტუმრები არიან ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოდან არიან ჩამოსულები, ასევე კონტი ჯგუფის ხელმძღვანელები არიან ჩამოსული და ჩამოსულია ეკონომიკის და ბიზნესის განხრით სახელმწიფო დეპარტამენტის ერთ-ერთი ხელმძღვანელი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. დღეს ეს სტუმრები გაესწრნენ იმ ტერიტორიას, სადაც პორტი უნდა გაშენდეს. მათ პრეზენტაციაში პირდაპირ იყო ასახული ადამიანების დასაქმება, პირველ ეტაპზე 3500 კაცამდე დასაქმდება, რაც თავარია და რეგიონისთვის მნიშვნელოვანია კეთება აქცენტი ადგილობრივებზე. აქვე შეიქმნება ტრენინგ ცენტრი, სადაც გაივლიან ტრენინგს და გადამზადებას სხვადასხვა სპეციალობით ადამიანები. შემდეგი ეტაპი, ანუ შენებლობა უკვე გლობალურად დაიწყება სადღაც წლის ბოლოს დაიწყება და სადღაც 2019 წელს 2020 წელს უკვე პირველი ტვირთი შემოვა. ეს არის პირველი ეტაპი. შემდეგ ეტაპზე უკვე დაახლოებით 6500 ადამიანი დასაქმდება, ეს უკვე მეორე ეტაპია, 3 წლის მეორე პროგრამაა და რეგიონისთვის რა თქმა უნდა, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი საქართველოსთვის, ეგ არის საუკუნეს პროექტი და შეიძლება ითქვას, რომ რეგიონი ამ პროექტით ეკონომიურად წინ წავა და რა თქმა უნდა განვითარებას მოყვება ამ პროექტს.